Бизнес-кодекс Уагурда Пиретерши, Шигахсен Фрумчонина, Хода Мостина, Шигизле, Телекомпания Иберия Сада, Радио Коммерсант из Пирда Пиретерши, ФМ, Отхмадзат Хотмети Дахути. Сагаре Уачробан, Сармой Болта Фасебис, Индекс, Энергетику или Баланс, Сакстати Суахле Сонацем, Сакарто, Статистики, Эрунули Самсахулис, Агмасрубель, Директор из Муадгиле, Батанинго Гита Содрази Гагуасно, Сватанго Гита Зеленди Димадова, Гадац Машум Роби. Батанинго Гита, на Боло Периочи, Чемида Куроба Саридас Хоби, Сакстати Сакмот Гагти Урда, Олам Хрив, Ахали, Методология Бичему, Ахали, Параметры Бичему, Ахали, Суткат Гатфли Бихор Сильдеба, Сазугадо Бастам Прометти, Укука Уширия, Пирадат Куэн Суицером, Сварас Ваше Ходрек Смарта, то есть далее Миса Салну Белия, Тату Шейдлеба, Куэн Сайям Болодро Индил Сияхлебзе, Могу Ахсенот, Конкрету Ладро Мелия, да учат инфлации, Пирад инфлации, Калкулатор и Гачинда, да, Сва Параметры Бичу Шейдлеба, Мазы Гуитхрат, Чот Сва Хоробек Супроде Даура. Рогорс Могехсенебат, Чуэни Унишеванеси, Приоритеты Кахлат, Викот Мухвареблевзе ориентиребули, да Мухвареблев шевтавазот Сводеско Сахис информация, упро адвилия, адвилия дахсагвели пормит. Акедан гаудинара Чуэни Мизнат Висахалт, Шекнат Сводеско Сахис Ахали статистикури продуктеби, ше Ава Мухвареблев Ахали сервисеби, рад схел шеуткос Мухвареблевс, азеткват адвилат. Ай пират инфлации калкулаторы, ромелиц ваксенес, фаташир залиян са интересуа. Лекции взе гамоканебис твис, айме пиратат гамоканда залиян ахтоване були утнан студенте бюро, ше узлият мати пират инфлация да итвалон. Эс залиян карги инициатива, дарас промет им сгауси инициатива икнеба, мосахлеоба, албат упромет кетилганскобас, фактари упростори дупромет кетилганскобас мои полис мосахлеобизган. Да упромет добасас. Чуэн пикроп троис так бот, карги продуктия, бел куэкана зарал, пупунеба и саргивло сагдишу продуктит, соплюс сулагат, худ куэкана сия, рогут Сагаро Ваджрова, Срачев Феба, Рогурс Могих Сенебат, Рамделя Децмахсос, Пирол Кварталши, Экспорт из Мачуэна Бели, Тахлой, Туздати, Процент, Тка и Зердати, на 36 период, на Шедаревит, Тахлой. Без позитива, я сам себя импорт из Зердева. От 8 миллион американ долларов сият генс, каждый раз, когда импорт из Мачуэна Бели, Тахлой, Тхутвенти Процент, да, рамдена да смахсос, экспорт из мачуэна бис, полмир башир, это вода диди, диди шейтана, асфальт мачуэна бис, там, перошена друме бис, пиленди смадне бис, да концентранте бис, сагретуэ, каздилия, хвинис, экспорт из мачуэна бели. Красагебе. А морми мартуле басшорис. Рогорс могехсенеба, фасеби ორი მიმართულება და ეს მეორე მიმართულება, ასე ვთქვათ, ბოლო პერიოდში ვითარდება სხვადასხვა კომპონენტებით. ჩვენ 2017 წლიდან ჩავშალეთ წარმოებელთა ფასების ინდექსი ორ კომპონენტად. ეს გახლავთ პირველი ადგილობრივი ბაზრისთვის განკუთვნილი წარმოებელთა ფასების ინდექსი და ექსპორტის ფასების ინდექსი. ანუ მომხმარებელს საშუალება აქვს დააკვირდეთ ცალ-ცალკე ამ პროდუქციას. გარდა ამისა, რომელი უფრო მაღალი ტემპებით იზრდება? ექსპორტის ფასების ინდექსი ამ შემთხვევაში უფრო მაღალი ზრდის ტენდენციით ხასიათდება. და აღსანიშნავია კიდე ერთ-ერთი ახალი პროდუქტი, რომელიც ახსნდება მომხმარებელს შეთავაზა 2017 წლის იანვრიდან. ეს გახლავთ იმპორტის ფასების ინდექსი. აი მაგალითს გეტყვით, აი თუნდაც მარტში იმპორტის ფასების ინდექსი, წლიური ინდექსი გაზრდილია დაახლოებით 17%-ით და წინა თვესთან შედარებით ბნებრივია შემცირებულია. ეს პირდაპირ ასახავს, ასე ვთქვათ, ეროვნული ვალუტის. Გამოდის, რომ იმპორტირებული პროდუქცია გაგვიძვირდა და ამის ერთ-ერთი ახსნა შეიძლება იყოს დევალვაცია, როგორც თქვენაც. რა თქმა უნდა, აი თუნდაც სამომხმარებლო კალათას რო დაუბრუნდეთ, იმპორტული პროდუქტი დაახლოებით 20-25%-ის ფარგლებშია წარმოდგენილი და თუ ინფლაციის წლიური დონე იყო 5.4%, ცალკე თუ განვიხილავთ, იმპორტული პროდუქციის ინფლაციას დაახლოებით 11%-ის ფარგლებშია. Მაგრამ რაც შეეხება იმპორტის ფასების ინდექსის, ბუნებრივია ცდება სამომხმარებლო კალათას და მოიცავს უფრო ვრცელ სპექტრს, ასე ვთქვათ, და იმპორტის ფასების ინდექსი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მარტო გულისხმობს.
დაახლოებით 17%-ის ფარგლებშია. გასაგებია საინტერესო სტატისტიკაა ნამდვილად. ბატონ გოგიტამ, აგრეთვე მინდა უცნობად ენერგეტიკულ ბალანსზეც ვისაუბროთ, როგორც ვიცით, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში და დამატებით სხვა რეგულაციების ფარგლებში ჩვენ გვაქვს ვალდებულება აღებული, რომ ყოველთვიურ სტატისტიკაზე გადავიდეთ, ყოველთვიურად აღვრიცხოთ ჩვენი ენერგეტიკული ბალანსი. თუ შეიძლება ამაზეც უფრო დეტალურად რომ მოგვახსენოთ. რამოდენიმე დღის წინ ამ თვალსაზრისით გაფორმდა მემორანდუმი საქსტატსა და სემებს შორის. მის საფუძველს წარმოადგენდა ის, რომ როგორც მოგესალმებით, გასული წლის ოქტომბერში საქართველო გახდა ენერგოგაერთიანების წევრი, შესაბამისად საქართველომ და საქსტატმა აიღო ვალდებულება 2017 წლის ბოლომდე დანერგოს და აწარმოოს ყოველთვიური და მოკლევადიანი ენერგეტიკული სტატისტიკა. ეს რამოდენიმე კომპონენტს ეხება, ეს გახლავთ ელექტროენერგიისა და გაზის ფასების გამჭვირვალობა, ტარიფების გამჭვირვალობა, ეს გახლავთ ყოველთვიური და მოკლევადიანი ძირითადი ენერგეტიკის სტატისტიკის მაჩვენებლების, ასე ვთქვათ, წარმოება და გარდა ამისა მაისიდან იგეგმება ასე ვთქვათ ევროკავშირის პროგრამის მხარდაჭერით შინამეურნეობების სექტორში სპეციალურად ორგანიზებული კვლევის ჩატარება, ეს გახლავთ ელექტროენერგორესურსების მოხმარება საბოლოო დანიშნულების შემდეგ, მაგალითად რამდენი ელექტროენერგია გამოიყენა შინამეურნეობამ განათების თვალსაზრისით, ელექტრომოწყობილობების თვალსაზრისით და ამის დიფერენცირებას ხერ როგორ მოახდენთ? სპეციალური მეთოდოლოგია არსებობს ამასთან დაკავშირებით, საერთაშორისო პრაქტიკა საკმაოდ განვითარებულია და ჩვენ ანუ იცით რომ დაახლოებით ყოველ მოხმარებულ 10 კილოვატზე და უშუალოდ რამდენი ნაწილდება ტექნიკაზე განათებაზე. ვიცით ასევე სპეციალური რაღაცა კოეფიციენტები კონტროლის ფასაზით, მაგრამ გარდა ამისა ჩვენ საკმაოდ დეტალურ გამოკვლევას კითხვარ სპეციალურ კითხვარის მეშვეობით ვახდენთ. და სწორედ ამ მიმართულებით გაფორმდა ამ ყოველთვიური და მოკლევადიანი ენერგეტიკის სტატისტიკის აწყობის მიმართულებით გაფორმდა ასე ვთქვათ მემორანდუმი სემეკთან, როგორც მოგესალმებით, სემეკი ჩვენთვის მნიშვნელოვანი პარტნიორია ამ შემთხვევაში და გვინდა ასე ვთქვათ ადმინისტრაციულ მონაცემებზე დაყრდნობით ავაწყოთ ეს ინფორმაცია. გამომდინარე იქიდან, რომ ერთი მხრივ ჩვენ ხელმისაწვდომობა გვექნება ზუსტ ინფორმაციაზე ამ თვალსაზრისით, დავზოგავთ ერთი მხრივ რესურსებს და მეორე მხრივ შევამსუბუქებთ რესპონდენტისთვის. ანუ გასაგებია. ჩვენ არ მოვითხოვთ იმ ინფორმაციას რესპონდენტიდან, რაც შესაძლოა მოიპოვოთ ადმინისტრაციული მონაცემების წყაროებით. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, გოგიტა, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ ხშირად ხართ ჩვენი სტუმარი და გვაწვდით უახლეს ინფორმაციას და გვაქვს ამის შესანიშნავი თანამშრომლობის შესაძლებლობა. აღორებელს შევახსენებ, რომ საქსტატის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე გოგიტა თოდრაძე იყო ბიზნესკოდის სტუმარი.